როდესაც ეცნობი დიმიტრი უზნაძის ნაშრომებს, ვცდილობ დაბეჯითებით წაიკითხო, გააანალიზო, ჩაუღრმავდე. და დროთა განმავლობაში ხვდები, რომ რაც უფრო ეფლობი, მით უფრო საინტერესოა, მაგრამ ამავდროულად უფრო რთული. მისი განათლების ხარისხის კვლევა დავიწყე ბოლოდან და მივედი სათავეებთან, რასაც ქვია ნიჭი, აქტიურობა, მიზანდასახულობა, ეს ყველაფერი უზნაძეს ბავშვობიდანვე ახასიათებდა და ცოტათი უჩვეულოა, უცნაურიც კი ჩვენი თანამედროვე საზოგადოებისთვის, რომ 24 წლის ასაკში ის ხდება უკვე დოქტორი და ეს ხდება თითქმის 1 საუკუნის წინ. მისი გარეგნობა და პიროვნული თვისებები კარგად შეესაბამება ერთმანეთს. ბავშვობიდანვე მიზანდასახული და შრომის მოყვარია. ამასთანავე ჩუმი და ჩაკეტილიც. უზნაძის მიღწევები პედაგოგიკაში მისი ნიჭისა და გამოცდილების შედეგია. მის ნამუშევრებს ნაკლებად იცნობენ, ამიტომ პრაქტიკაშიც ნაკლებად გამოიყენება. დავალება იმაზე საინტერესო აღმოჩნდა, ვიდრე ველოდი. მისი ფსიქოლოგიური ექსპერიმენტების გამეორებისა და გაანალიზებისას საკმაოდ საინტერესო შედეგები მივიღე. იქიდან გამომდინარე, რომ კურსის ფარგლებში გავდივართ ქართული ფსიქოლოგიის სკოლის ისტორიას, პირველი დავალება იქნება დიმიტრი უზნაძის შესახებ, რომლის შესახებაც ალბათ ისედაც გსმენიათ. მაგრამ კარგი იქნება დამატებით ინფორმაციის მოპოვება სხვადასხვა წყაროებიდან, მათ შორის შეგიძლიათ დაიყოთ ჯგუფებად, იმუშაოთ ინდივიდუალურად, მოინახულოთ ადგილები, სადაც ცხოვრობდა. მაგრამ დავალება მზად უნდა იყოს შუალედურისათვის. რას ფიქრობთ, რა გავაკეთოთ შუალედურისთვის, როგორ ვიმუშაოთ, მოსაფიქრებელია. მე მგონია, რომ ჯგუფურ სამშობლო კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც ინდივიდუალური ჯობია და თქვენ რას ეთქვით, რა გადავწყვეტოთ. გეთანხმები ინდივიდუალური ჯობს, მაგრამ მოსაგვარებელია ორგანიზაციული საკითხებიც, მაგალითად, სად შევიკრიბებით, როდის შევიკრიბებით, როგორ შევიკრიბებით და მასალას როგორ შევაჯამებთ. ეს ყველაფერი მოსაფიქრებელი და გასათვალისწინებელია. ინდივიდუალური ყველა ვარიანტში ჯობია, უბრალოდ ანუ ცალ-ცალკე უნდა გადავინაწილოთ მე რომ ვინას გავაკეთებთ. როგორი იყო დიმიტრი უზნაძე? ალბათ მარტივი არ იქნება ამის გარკვევა. მისი დახასიათებისთვის ალბათ აჯობებს ფოტომასალა მოვიძიო. ან ის ადამიანები, რომლებიც პირადად იცნობდნენ. 50-ში გარდაიცვალა. ძალიან ასაკიანი არ იქნებოდა. ის რაც მოგცა დიმიტრი უზნაძემ, ეს იყო კლასიკური ფსიქოლოგიის, კლასიკური განათლება რეალურად, რომელიც დაფუძნებული იყო კვლევაზე და დაფუძნებული იყო ექსპერიმენტზე, ანუ საბუნებისმეტყველო საფუძვლებით სასწავლო გეგმა ფსიქოლოგიის სწავლებისა და ამაზე იზრდებოდნენ თაობები ჩვენი მასწავლებლები რეალურად. მისი უშუალო მოსწავლეებიდან ძალიან ბევრი ცოცხალი არ არის სამწუხაროდ. მაგრამ დღეს ვინც არის, დავუშვათ ქალბატონი ნათელა იმედაძე, ქალბატონი იათო კოტეტიშვილი, რომლებმაც განვითარების ფსიქოლოგიაში, ბავშვის ფსიქოლოგიაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს. მოსწავლე ქალბატონი დალი ფარჯანაძე. ისინი ძალიან ბევრ ისტორიას მოგახსენებენ უშუალოდ თავისი ცხოვრებიდანაც და იმ პერიოდიდანაც, რა პერიოდშიც ბატონი დიმიტრი მოღვაწეობდა. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ მეოთხე კურსზე ვართ 50 ადამიანი და პირველად ხვდებით უზნაძის ლექციაზე. მანამდე რაღაცა გარკვეული წარმოდგენა ჰქონდა უკვე განწყობის თეორიაზე, პროფესორ რევას ნათაძესთან მოსმენილი ჰქონდა ზოგადი ფსიქოლოგიის გაშლილი კურსი, რაღაც სპეცკურსები და მაგრამ აბსოლუტურად სხვა იყო ჩვენი მოლოდინი და ჩვენი განწყობა, ვიცოდით, რომ უზნაძეს ხვდებოდი და უზნაძესთან უნდა ვემუშავა მთელი სემესტრის განმავლობაში. მე რა ფოტოებიც მაქვს ნანახი, ზოგიერთში აქვს ძალიან მშვიდის სახე, ზოგიერთში მკაცრი, ვთქვათ, აი ამ სურათში მკაცრი გამომეტყველება აქვს. პირველი რაც მახსოვს მე, მაშინ უზნაძე თვითონ აი გარეგნული მომენტით ყოხტად ჩაცმული, ახალგაზრდული სწრაფი სიარულით შემოვიდა აუდიტორიაში და
დაიწყო საუბარი. აი, არ ვიცი, ეს პიროვნული ზემოქმედების და ჩვენი წინასწარ შექმნილი განწყობის ეფექტი იყო, თუ მისი ინტელექტის ზეგავლენის შედეგი იყო, ის რომ თავიდან პირველივე წინადადებით ჩავერთეთ მის ლექციაში. უზნაძეს აქვს რამდენიმე სხვადასხვა მიმართულებით სერიოზული წარმატებისთვის მიღწეული, ესენია ფსიქოლოგია, ფილოსოფია, პედაგოგიკა, ფილოსოფია, ესთეტიკა, სხვათა შორის გვავიწყდება ხოლმე, იქაც ძალიან სერიოზული კვლევები აქვს უზნაძეს. თვითონ ფსიქოლოგიაშიც ძალიან მნიშვნელოვანი კვალი დატოვა სხვადასხვა ფსიქოლოგიურ თემატიკაში. აი, კერძოდ, აი, თუნდაც, აი, წაგიკითხავთ, სახალდების ფსიქოლოგია, მნიშვნელობის წოდომის პრობლემა, დაჯგუფების ცდები, ცნების შემუშავება, ყურადღების ფსიქოლოგია, არაჩვეულებრივი სტატიები, ექსპერიმენტული ხასიათის ძირითადად, რომლებიც იბეჭდებოდა სხვათა შორის გერმანულ გამოცემებში და რომელთაც ძალიან დიდი რეზონანსი ჰქონდათ საზოგადოებაში. უნდა გითხრათ, რომ უზნაძემ ეს თავისი გამოკვლევები წარმოადგინა საერთაშორისო კონგრესებზე. ჩვენ გვავიწყდება, რომ უზნაძე საკმაოდ აქტიურად მონაწილეობდა მსოფლიო ფსიქოლოგიის, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებაში. აი, მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირი იზოლირებული იყო თითქოს არა, მთელი მსოფლიოდან აქ ცენზურა მუშაობდა და ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, უზნაძემ 3 კონგრესში მოახსრო, ასე ვთქვათ, მონაწილეობის მიღება და სხვათა შორის ბოლო მისი გასვლა იყო პარიზში 37 წელს. და გარდა ამისა, ის რომ იგი აგერ პედაგოგიკის ფუძემდებელია საქართველოში ერთ-ერთი, ფილოსოფიის ფუძემდებელია ერთ-ერთი, მეტყველებს იმაზე, რომ მისი, ასე ვთქვათ, როგორც მეცნიერის და მოაზროვნის გასაქანდი იყო იშვიათად ფართო. გამარჯობათ. მე ვეძებ იმ სახლს, სადაც ადრე დიმიტრი უზნაძე ცხოვრობდა. ხომ ვერ მიმასწავლიდით? მე დავიბადე აქ და გავეზარდებდა დიმიტრი უზნაძის ქალიშვილებთან მეგობრობდი პატარობიდან ამ ეზოში ვთამაშობდით იმათი ეზოში მე. ანუ ეს არის მისი სახლი? ზუსტად ეს სახლია, სადაც ადრე ბატონი დიმიტრი ცხოვრობდა? აი ეს არის იმათი სადარბაზო და 2 სართულიანი სახლი იყო იმათი საკუთარი კერძო. დიახ. სახლია. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. და ძალიან დიდი ოჯახობა იყო და შესანიშნავი ადამიანები იყვნენ. ეს არის სახლი, სადაც ცხოვრობდა დიმიტრი უზნაძე, დღეს სამწუხაროდ მიტოვებული. აი ესე მდგომარეობაში აქ არავინ აღარ ცხოვრობს. დიდი ხანია რაც მიტოვებულია? კი, საკმაოდ დიდი ხანია. არაფერი აღარ არის შემორჩენილი იმ დროიდან. უკაცრავად დიმიტრი უზნაძის ნასახლარი სწორად მომასწავლეს თქვენთან. დიახ, ბრძანით, სწორად მომსწავლები. ბრძანით. გაგიმართეთ. ეს ძველი სახლია თუ ახალი? არა, ეს ახალი სახლია. მე როგორც ვიცი, ამ ადგილს, სადაც ეს ახალი სახლი და ჩვენი სახლი, ამ ადგილს ეიქ ის ძველი სახლი, ხის სახლი. აქ სადღაც მუხა მდგარა, დიდი მუხა. ეს ადგილები მათი იყო საერთოდ და აქ იყვნენ დაფუძნებული. ჩემი დიდი ბაბუა შრომობდა მათთან, ეხმარებოდა, ასე ვთქვათ, მოურავი იყო თუ რაც იყო. მე რომ დააპირეს გაყიდვა და იყიდა რა. დავსახთით აქ ჩვენი. და ის სახლი, რომელიც იდგა სადმე, ან სახლ-მუზეუმი თუ არის სადმე, ან ის ნივთები, რომელიც სახლ-მუზეუმი არ არსებობს და ნივთი სამწუხაროა. ან რო ყოფილიყო რამე, მართლაც მოუთხილდებოდა შევინახავდით.
გამარჯობათ, მე თაკოლევა რომ გელაპარაკეს და მოვედი უკვე. მოგწადით. აი ეს არის მისი პირადი ნივთები. დაბრძანდით, ახლა ყველაფერს გაჩვენებთ. ამზადებული მქონდა გელოდებოდით. ეს მისი ცილინდრი, ეს მისი განუყრელი პორტფელი, ან პორტფელით დადიოდა. ესიც რა არის, ეს არის მე მგონი ჩათვლის წიგნა კითხვა, ვწდები მისი, აი ხარკოვის უნივერსიტეტში სწავლის პერიოდის ჩათვლის წიგნა კია მისი. ეს მისი პენსნე, გერმანიაში შეძენილი და მისი საათი. ნახეთ როგორი საინტერესო საათია. ახლა მის ფოტოებს გაჩვენებთ. ეს თვითონ დიმიტრი. ეს ბატონ დიმიტრის მშობლები. აი ეს სიძველისგან ცუდად ჩანს ფოტოზე. ეს მამა, ეს დედა, ხედავთ ხო ალბათ? დიახ, ჩანს. ესენი და-ძმები. ეს მისი მეუღლე, შუშიკო ბუტულაშვილი. ეს არის ქალბატონი ეთერი, უმცროსი ქალიშვილი, ჩემი ბებია. დიახ. ეს მედეა, რომელზეც ამბობდნენ, რომ ძალიან გავს მამასო. თბილი და ტკბილი მოგონებები ჰქონდათ ყოველთვის მამაზე. მედეასგან განსაკუთრებით მახსოვს, ძალიან ტკბილად და კარგად იგონებდა მამას, პიროვნულად ძალიან კარგად ახასიათებდა და საოცრად კაცთმოყვარე ადამიანი იყო, თბილი, ახლო ურთიერთობა ჰქონდა ძალიან შვილებთან, ბევრად უფრო ვიდრე ჰქონდათ დედასთან. დედა ცოტა უფრო კაცრი ქალი იყო რაღაც. მამა უფრო მამასთან უფრო გახსნილები ვიყავით, უფრო თავისუფლად უყვებოდით ყველაფერსო. ბებიაჩემს ერთი ვაჟი ყავდა, იმასაც დიმიტრი ერქვა მამაჩემის სახელად, რომელსაც ბაბუამისის სახელი ერქვა, იქ არის მამაჩემის ფოტო. და შთამომავლები პრინციპში მე და ჩემი და ნუ მე ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს თუ აღარ ჩავთვლით, მე და უმცროსი და მყავს ირინა. 156 მირანდა ნახე რა ვიპოვე. ნადეჟდა ბერულავას დიმიტრი უზნაძე. 99 ნახე რა საინტერესო რამე წერია. ნაადრევი ბავშვობის ასაკში დიმიტრი დიდ ნიჭს და თავისი ქცევით, ხასიათით, ჭკუით, ინტერესთა სფეროთი ის აჭარბებდა ჩვეულებრივ ნორმებს. ეს ბიჭი ოჯახმა ადრე შეამჩნია და განსაკუთრებული მზრუნველებით ეკიდებოდა მის აღზრდას. დიტოს უფროსი ძმა ვანო წერდა ლუბას. დიტოს გაუფრთხილდი, რაც შეიძლება ყურადღებით იყავი. მე შენ ამას გავალებ. მერე მეც აგისრულებ, რასაც დამავალებ. დიტო 4 წლის ასაკში უკვე კითხულობდაო. წიგნები უყვარდა თურმე განსაკუთრებით. წიგნებს კივრში ინახავდა. სოფელში ეკლესიის ეზოში გამოქვაბული იყო, იქ მიდიოდა წიგნების საკითხავად. სკივრიც თან მიქონდა, ისე იყო ქართული კითხვით, რომ ჭამაც კი ავიწყდებოდა. დიმიტრი უზნაძე როგორც ჩანს საკმაოდ შეძლებულ ოჯახში დაიბადა, სადაც განათლების ფასიც იცოდნენ. და ამიტომაც არის, რომ 4-ვე ვაჟმა უმაღლესი განათლება მიიღო. დიმიტრი უზნაძე შეიყვანეს 10 წლის ქუთაისის პირველ გიმნაზიაში. ჩვენ ახლა ვართ ქუთაისის ცენტრში. ეს არის პირველი საჯარო სკოლა, რომელიც ადრე პირველი გიმნაზია იყო. როგორც ვიცი, დიმიტრი უზნაძეც აღსწავლობდა და სადღაც აქ მემორიალური დაფაც არის. აკაკი შანიძე, ლადო ბზვანელი, ნიკოლ ორთქიფანიძე, იუსტინე ჯანელიძე, ლეო ქიაჩელი, კოლაუ ნადირაძე, დიმიტრი უზნაძე, ნუცუბიძე, ვალერიან გაფრინდაშვილი, ტიციან ტაბიძე. რა ხალხს უსწავლია აქ? გოგონებო, ეს არის ქუთაისის კლასიკური გიმნაზიის საქმე, სადაც დააბსურია თქვენთვის სასურველი ინფორმაცია დიმიტრი უზნაძის შესახებ. მადლობა. Господин директора Кутайской гимназии. Жители села Сакари, Кутайской губернии, дворянина Николая Узнадзе.
მამამისის განცხადება არის. ნახეთ რა საინტერესო, მე-6 კლასში გულის დაავადება გადაუტანია. და ამის გამო მამამისი ითხოვს, რომ დროებით გაანთავისუფლონ სკოლიდან. ნიშნებია. რამდენი სამიანი ქონია? რუსულში სამიანი, მათემატიკაში სამიანი. და აი ნახეთ მეგის რო აინტერესებს აიდან იცოდა გერმანული. გერმანულს თურმე სწავლობდა სკოლაში და 4-იანზე. 4-იანი. Да поступление в Кутайской мужской гимназии Димитри обучался дома. თან მაშინ ხო გვიან შედიოდნენ გიმნაზიაში. გონი 10 თუ 12 წლის ასაკში ხო? ამ დოკუმენტის მიხედვით ის უკვე 19 წლის იყო. ნახეთ ყველაზე საინტერესო რა არის. Выбил из Кутайской гимназии за невзнос платы за правоучение. ნეტა მართლა სწავლის საფასურის გადაუხდელობის გამო გაათავისუფლეს თუ რამე სხვა მიზეზი იყო? რეალური მიზეზი ეს არ ყოფილა, ეს უბრალოდ დაიწერა და რეალური მიზეზი ის იყო, რომ დიმიტრი უზნაძე ამ დროს ჩაერთო რაღაც პოლიტიკურ აქტივობებში, რასაც გიმნაზია არ იზიარებდა და ამის გამო გამოაგდეს. თუმცა მაინც მიზეზად ეს დაიწერა, რომ მე ქონოდა საშუალება, რომ გაეგრძელებინა სწავლა სხვაგან. ნეტა დიმიტრის დახასიათება არ იქნება სადმე? მოვძებნოთ, ალბათ ეგეც იქნება. აი Характеристика ученика. წლების მიხედვით არის დალაგებული. უნარიანი, შრომის მოყარე, 7 და თავმდაბალის ყოფილა. წელს გაემგზავრა ლაიფციგში ფილოსოფიის ფაკულტეტზე. ჩააბარა ფილოსოფიის ფაკულტეტზე. ლაიფციგის უნივერსიტეტი იმ პერიოდში იყო ფაქტიურად ფილოსოფიის და ფსიქოლოგიის მექა. იმიტომ რომ იქ მოღვაწეობდნენ ისეთი დიდი ფსიქოლოგები, როგორიც არის ვუნტი, შპრანგერი, ბარტი, ფოლკელტი. აი მათ ლექციებს უსმენდა დიმიტრი უზნაძე, მაგრამ მაინც მას ყველაზე დიდი როლი როგორც ფილოსოფოსის, ისე ფსიქოლოგიის ჩამოყალიბებაში, რა თქმა უნდა, ითამაშა ვილჰელმ ვუნდმა. ხედავ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია გაქვთ, ხელნაწერები, სხვადასხვა ფოტოები. აი მაგალითად, ეხლა ვიპოვე, აი ძალიან საინტერესო ლაიფციგის უნივერსიტეტის შეფასების რაულია, მე მგონი, ხო? აი მაგალითად ერთ-ერთი ეს. კიდევ ბარელიეფი ვუნტის მთელი მასალა უზნაძეს სახელიდან არის, რა თქმა უნდა. მეცნიერული ფსიქოლოგია ვუნტიდან იწყება, მან გახსნა პირველი ლაბორატორია. მისი მოწაფე იყო მერე დიმიტრი უზნაძე ლაიფციგში. ისე რომ უშუალოდ ისტორიის გაგრძელებაზე შემოიტანა საქართველოში მერე ფსიქოლოგია. იქამდე როგორც ფილოსოფოს აინტერესებდა შემეცნება, ადამიანი როგორ შეიმეცნებს და უკვე ფილოსოფიის დონეზე ერთ-ერთი პირველი შრომა ლეიბნიცზე ჰქონდა, რომელიც როგორც ფილოსოფოსი არის პირველი არაცნობიერის მხსენებელი ფილოსოფიის ისტორიაში. და ლეიბნიცის დაინტერესება უკვე მიუთითებს იმაზე, რომ უზნაძესაც რაღაც ამდაგვარი გასაღები ეგულებოდა ცნობიერების ამოსახსნელად. რომელ კურსზე ხარ? მეორეზე, მესამეზე გადავედი. მეორე, მესამეზე, ხო, ამაზე გექნებოდათ საუბარი. ფსიქოლოგიის მიზანი იყო რა, აეხსნათ ეს ფსიქიკური. ფსიქიკური და ცნობიერი იყო გაიგივებული. ახლა ესე იგი ფსიქოლოგიას უნდა შეესწავლა ცნობიერება. ცნობიერება რო შეისწავლოთ მეცნიერულად, მისი მიზეზი უნდა ვიცოდეთ. აი ეს მიზეზი ემპირიული მიდგომით ისევ ცნობიერება იყო. ემპირიულმა ფსიქოლოგიამ ეს ფაქტიურად ვერ გადაწყვიტა. უზნაძე იყო ფილოსოფიის ბუნებით და გაიაზრა ეს და ამიტომ მან დაიწყო ისეთი თეორიის ჩამოყალიბებაზე ფიქრი, რომელიც აი ამ პრობლემას გადაწყვეტდა. და აი განწყობის თეორიის, განწყობის ძების შემოტანით მან სცადა აი ამ დილემის მოგვარება. არც ერთ სხვა იმ ვუნტის მოწაფეებიდან ასეთი ზოგადი ფსიქოლოგიური თეორია არ შეუქმნია. ეს გააკეთა უზნაძემ. არ არსებობდა ერთი მთლიანი გამაერთიანებელი კონცეფცია, რაღაც ერთ ძირითად ცნებაზე დამყარებული და ეს გააკეთა დიმიტრი უზნაძემ. მან თქვა, რომ
უშუალო კავშირი ერთის მხრივ ფსიქიკასა და მეორეს მხრივ ობიექტურ სინამდვილეს შორის არ არსებობს და არ შეიძლება არსებობდეს. არამედ უნდა მოვნახოთ ისეთი რაღაც მოვლენა, რომელიც აერთიანებს ამ ორ უკიდურეს მხარეს რაღაც ერთ მთლიანში და წარმოადგენს რაღაცნაირად მათ გაერთმნიშვნელიანებას. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი ურთიერთქმედება სრულიად გაუგებარია და ასეთ ცნებად მან მონახა განწყობის ცნება. განწყობა წარმოიქმნება მოთხოვნილებისა და მისი დამაკმაყოფილებელი სიტუაციის საფუძველზე და განსაზღვრავს ყოველგვარი სახის ფსიქიკური აქტივობის აღზრვასა და მიმდინარეობას. განწყობა მიზანშეწონილ სახეს აძლევს ამ აქტივობას, ვინაიდან მასში ქცევის განხორციელებისთვის საჭირო ყველა სუბიექტური და ობიექტური მონაცემია ასახული. განწყობა არის ცოცხალ არსებათა, ცხოველის ადამიანის მოქმედების უნივერსალური ფსიქიკური მექანიზმი, ამიტომ ის არაცნობიერია. გაჩვენებ ლაბორატორიის სურათს, ვუნტის ლაბორატორიის სურათი, თვითონ ვუნტი თავის კოლეგებთან ერთად ამ აპარატურას, როდესაც ცდიან. აღარ გაჩერებულა დამთავრების შემდეგ გერმანიაში აღარ გაჩერებულა დიმიტრი უზნაძე, თუმცა კონტაქტებს გერმანელ ფსიქოლოგებთან და კოლეგებთან რა თქმა უნდა ინარჩუნებდა და ჩამოვიდა საქართველოში. ესე იგი 9 წელს უკვე საქართველოშია, ქუთაისში დაფუძნდა და დაიწყო მასწავლებლად მუშაობა. დიმიტრი უზნაძე ქუთაისში დაბრუნდა 1909 წელს. თავისი საქმიანობა დაიწყო მაშინდელ ქართულ გიმნაზიაში და მე ვიტყოდი, რომ დიმიტრი უზნაძე არის ახალი პედაგოგიური აზროვნების ფუძემდებელი და ცდილობს, რომ ქართულ ენაზე სწავლება შემოიღოს მაშინდელ ქუთაისის სკოლებში. ასწავლის ისტორიას და რამდენადაც სახელმძღვანელოები მაშინ ძალიან ქართულ ენაზე მით უმეტეს არ იყო და ჭირდა თვითონ შექმნა სახელმძღვანელო, 3 არაჩვეულებრივი ისტორიის სახელმძღვანელო 916 წელს გამოცემულ სახელმძღვანელოში თვითონ წერს, რომ აინახე მაყოფილია თვითონ რომ გამოიცვალა ჩვენი ცხოვრების პირობები, რასაც ამდენ ხანს ვესწრაფოდით. სინამდვილედ იქცა. ჩვენი სკოლა სრული გაეროვნებულობის გზას დაადგა და ოფიციალურ სწავლების ენა სასწავლებლებშიც კი ქართული ენა შემოვიდა. და იყო ბედნიერი იმითი, რომ ბავშვებს უკვე შეეძლოთ ქართულ ენაზე სწავლა და მუშაობდა პედაგოგიკის საკითხებზე, დაწერა ექსპერიმენტული პედაგოგიკის შესავალი, სადაც გაანალიზებული იყო აი სწორედ პრაქტიკაში მიღებული ეს გამოცდილება უკვე თეორიულ დონეზე განზოგადებული იყო. და ითქვას, რომ პედაგოგიკა სრულიად არ არის კმაყოფილი იმით, რასაც მას ფსიქოლოგია აწვდის. პედაგოგიური ფსიქოლოგია დიდი ხანია არსებობს. დიდი ხანია, რაც მას არაერთი პედაგოგიურად მნიშვნელოვანი პროცესის ფსიქოლოგიის შესწავლა უცდია. ამის მიუხედავად პედაგოგიკა დღემდე უკმაყოფილოა ფსიქოლოგიისა. იგი ვერ გვიწევს იმ დახმარებას, რომელიც მოეთხოვებაო. რა არის ამის მიზეზი? პასუხი ცნობილია. ტრადიციული ფსიქოლოგია აბსტრაქტული მეცნიერებაა. იგი წარმოადგენს არა ცოცხალი კონკრეტული ადამიანის ფსიქოლოგიას, არამედ მისი ცალკეული ფსიქიკური ფუნქციების ფსიქოლოგიას. დიმიტრი უზნაძე მაშინდელ ქუთაისში არსებულ სახალხო უნივერსიტეტში, რომელიც სხდომები იმართებოდა რადიუმის შენობაში, კითხულობს სისტემატურად ლექციებს პრობლემატურ თემატიკაზე. ეს არის განდგომილობის პრობლემა ილია ჭავჭავაძის შემოქმედებაში, ნიკოლოზ ბარათაშვილის ბედი ქართლისა, ბერდიევის ფილოსოფიური შეხედულებები, თეატრი და ხელოვნება და ასე შემდეგ. ამ დღეებში ქუთაისში გაიხსნება ქალთა სკოლა. 1914 წლის 1 ივლისის კანონის მიხედვით სკოლას გაახსნეს საზოგადოება, რომელსაც სათავეში უდგანან ქუთათური საზოგადო მოღვაწენი. სკოლის გამგედ უკვე მოწვეულია ქართული გიმნაზიის მასწავლებელი დიმიტრი უზნაძე, ფრიად ნიჭიერი და დიდი ცოდნით აღჭურვილი ყმაწვილი კაცი, რომლის სახელი უკვე თავისთავად საკმარისია იმის დასამტკიცებლად, რომ სკოლის დამაარსებელს საქმე მეტად სერიოზულ ნიადაგზე დაუყენებიათ. იცოდი 100 წლის წინ ქალთა გიმნაზია დაუარსებიათ ქუთაისში? ეხლა არ თქვა, როგორც ფემინისტების გაკეთებულია. რა ქალთა გიმნაზია?
ემპირიული ფსიქოლოგია უსუბიექტო ფსიქოლოგიას წარმოადგენს. იგი მთლიანი ცოცხალი სუბიექტიდან მოგლეჯილ, ესე იგი, განყენებული ფუნქციების ფსიქოლოგიად იქცევა. საქმე ისაა, რომ ფსიქიკური მიზეზობრიობის საკითხს არსებითი მნიშვნელობა აქვს პედაგოგიკისათვის, როგორც აღზრდის მეცნიერებისათვის. სწორედ საზოგადოებას სინათლემ გადაწყვიტა, რომ შეექმნა პირველ რიგში ქალთა სკოლა. აი რატომ ქალთა სკოლა? ამაზე სინათლის საზოგადოების თავმჯდომარე კიტა აბაშიძე იმდროინდელ პრესაში წერდა, იმდროინდელ პრესაში ასეთნაირად აღნიშნავდა, რომ სანამ ქართველი ქალი არ იქნება ქართული ენით აღზრდილი, ქართულად მომეტყველე და ქართულად განათლებული, მანამდე ჩვენი ოჯახები გადაგვარების გზას დაადგებიან, რომ პირველ რიგში სწორედ აი ქართველების გაქართველება იყო ამ სკოლის ამოცანა, რომ ქართველ დედას ბავშვები აღეზარდა ქართული სულისკვეთებით. უზნაძე იწყებდა ყოველგაკვეთილს ასეთი სიტყვებით: მომავალო ქართველო დედებო. იმ ეპოქაში, როდესაც უკვე 1917 წელს ჯერ თებერვლის რევოლუცია, ხოლო შემდეგ ოქტომბრის რევოლუცია მოხდა რუსეთში, დიმიტრი უზნაძე ისევ და ისევ დაკავებული არის საგანმანათლებლო საქმიანობითა და მოღვაწეობით. მას უკავშირდება დიდი ქართველი ისტორიკოსი და მეცნიერი ივანე ჯავახიშვილი და ისინი ფიქრობენ ერთად იმისათვის, რომ თბილისში დაარსონ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ისინი ერთობლივ მოღვაწეობას ეწევიან და აგრძელებენ შემდეგ 1918 წლიდან თბილისში და დიმიტრი უზნაძე ითვლება ქართული უნივერსიტეტის ერთ-ერთ დამფუძნებლად. ქუთაისის არქივში ერთ-ერთ გაზეთში ამოვიკითხე, რომ 1913 წელს უზნაძე იყო დელეგატი სრულიად რუსეთის სახალხო მასწავლებელთა კრებაზე. თვითონ ქართველთა 20 დელეგატმა აირჩია გომელაური და უზნაძე. მიიღეს რეზოლუცია საქართველოს სკოლების შესახებ, სადაც მოთხოვნილი იყო ქართულ სკოლებში ყველა საგნის ქართულ ენაზე სწავლება, სკოლის მმართველობის დემოკრატიულ პრინციპებზე აგება და თბილისში უნივერსიტეტის გახსნა. გამოდის, რომ გომელაურს და უზნაძეს ჯავახიშვილისგან დამოუკიდებლად ჰქონდათ საქართველოს უნივერსიტეტის გახსნასთან დაკავშირებით გეგმები. მე რა ცუდი იყო ესა? 1918 წელს დაარსდა. პირველი ლექცია წაიკითხა 1918 წელს უზნაძემ, ჯავახიშვილის და კორნელი კეკელიძის შემდეგ. მოიზიდა სტუდენტები, რომლებსაც ამავე დროს თვითონ უკითხავდა ფილოსოფიასა და სხვებსაც უკითხავდა ფილოსოფიას, პედაგოგიკას, ფსიქოლოგიას, სემინარს ატარებდა დასავლეთ ევროპის მიმდინარეობებზე და როგორც თვითონ იგონებს, ერთადერთი წარმომადგენელი ფსიქოლოგიური დარგის, რომელსაც შეეძლო წაეკითხა ლექციები, იყო თვითონ დიმიტრი უზნაძე და სახელმძღვანელოც ერთადერთი იყო, რომელიც ავტორიც თვითონ იყო. არავითარი სხვა ლიტერატურა, არავითარი სხვა კადრი, არავითარი სამეცნიერო ტერმინოლოგია ფსიქოლოგიური არ არსებობდა. ეს ყველაფერი იყო გასაკეთებელი და 23 წელს უკვე შესაძლებელი გახდა ფსიქოლოგიური ლაბორატორიის ჩამოყალიბება, რომელიც როგორც ჩანს მე იყო ბაზა განწყობის თეორიის ჩამოსაყალიბებლად, ასე ვთქვათ, იქ დაიწყო მუშაობა განწყობის ფსიქოლოგიაში, ექსპერიმენტული კვლევები. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მე-20 საუკუნის დასაწყისში ახალგახსნილ უნივერსიტეტში დაარსდა ექსპერიმენტული ფსიქოლოგიის ლაბორატორია. ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა მაშინდელი მეცნიერებისთვის ზოგადად საქართველოში. და 25 წელს ჩამოიტანა მან გერმანიიდან ეს უახლესი მაშინდელი პერიოდისთვის უახლესი აპარატურა. წლის 12 მაისს ივანე ჯავახიშვილის მოწვევით შეკრებილ უნივერსიტეტის დამაარსებელთა პირველ დამფუძნებელი კრების 28 წევრიდან ერთ-ერთი იყო დიმიტრი უზნაძე. და ამ კრებაზე გადაწყდა, რომ დაარსებულიყო თავისუფალი უნივერსიტეტი ყველასთვის სათანადო ფაკულტეტებით. უი, ეგ დოკუმენტი დღეს ვიპოვე, ხა გაჩვენებ.
სადღაც აქ უნდა იყოს. 12 მაისი 1917 წელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამფუძნებელი კრების ოქმი. და აქვეა კრებას დაესწრნენ ჯავახიშვილი, ყაზბეგი, ქურდიანი, დიტო უზნაძე. ძალიან საინტერესო რაღაც ვიპოვე. ქართული უნივერსიტეტის სხდომის ოქმი, რომელიც თარიღდება 1917 წლის 19 დეკემბრით. როგორც ჩანს, თავმჯდომარე ყოფილა პეტრე მელიქიშვილი, მდივანი აკაკი შანიძე და საკითხი, რომელიც უნდა განეხილოთ, ეს იყო სასწავლო გეგმის შედგენა. განაჩენი ასეთი გამოუტანიათ, არჩეული იქნა კომისია, რომელსაც დაევალა სასწავლო გეგმის დაწვრილების დამუშავება და კომისიაში უშუალოდ აირჩიეს ჯავახიშვილი, გოგიჩაიშვილი და უზნაძე. რა ვნახე 1920 წელი სასკოლო რეფორმების კომისიის თავმჯდომარე უზნაძე. 1921 წლის 21 თებერვალს თბილისში წითელი არმია შემოვიდა. მართლა რთული პერიოდი იყო. და 1923 წელს განახლდა ქართული მეცნიერების ვიზიტები უცხოეთში. პირველი ვიზიტი სხვათა შორის დიმიტრი უზნაძემ გააკეთა და დაუკავშირდა იქ ყოფ ემიგრანტებს. მიხეილ ყაუხჭიშვილს და აკაკი კაკიწერეთელს, რომლებიც იმ პერიოდისათვის საბჭოთა კავშირისთვის მტრებად განიხილებოდნენ. რუსეთი გერმანიის დაახლოების გამო ევროპაში განაწყენებული ერებისათვის უკვე არავის არ ეცალა. თუმცა ქართველი ემიგრანტები იმედოვნებდნენ, რომ რაღაც პერიოდის შემდგომ ეს პროცესიც დაწნარდებოდა და ხალხი და კონკრეტულად კი ევროპა მოიცლიდა უკვე პატარა ერებისთვისაც. საბჭოთა ხელისუფლებამ თავისი აგენტების საშუალებით, რა თქმა უნდა, არსებული შეხვედრის შესახებ შეიტყო. აღშფოთებულმა სერგო ორჯონიკიძემ ეგრევე სტუდენტებთან შეხვედრა მოითხოვა. სიტუაციის გამწვავების თავიდან არიდების მიზნით სერგო ორჯონიკიძეს უნივერსიტეტში გამოსვლის უფლება მისცეს. სერგო ორჯონიკიძე გამოვიდა ლექციით და დაგმო დიმიტრი უზნაძის ვიზიტი საზღვარგარეთ. ამავე წელს კომუნისტებმა დაიწყეს აქტიური რეპრესიები სტუდენტებს შორის. მიზეზი ჰქონდათ. სტუდენტები აპროტესტებდნენ რიგ მოვლენებს. 1921 წლის სტუდენტური გამგეობების აქტიური წევრების ჩანაცვლებას რევოლუციური სამეულით. 1922 წელს სტუდენტები გამოვიდნენ დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გამართულ აქციაზე. ყველაფერი ეს მიმართული პრინციპში კომუნისტური რეჟიმის წინააღმდეგ იყო. 1928 წლის 23 მაისი დადგენილება 26 მაისის შესახებ. გაერთიანებული იქნას უნივერსიტეტში მომუშავე ყველა ამხანაგები, თვალყური ადევნონ ამ დღისათვის ანტიკომუნისტური პარტიების მზადებას და ცნობები მიაწოდონ სათანადო ორგანოებს. დიახ. ამ პერიოდშივე საქართველოს კომპარტიის ცეკას დოკუმენტში კეთდება ჩანიშვნა სტალინის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანებისა და მეცნიერ მუშაკთა დახასიათების შექმნის შესახებ. სადაც სხვათა შორის უზნაძე ფედერალისტად იყო მოხსენიებული, რაც თავისთავად ანტისაბჭოთას გულისხმობდა. მე ცოტა მკაცრ პოზიციას გადავაწყდი, რომელიც ეკუთვნის კარლო ორაგველიძეს, TSU-ს რექტორს, 1936 წელს ასეთ რამეს წერს. მივმართავ ცალკე პროფესორებს ან მასწავლებლებს, თუ ვინმე მოინდომა ჩვენი სახელოვანი ახალგაზრდობის აღზრდა ანტიმარქსისტულად, ნაციონალისტურად, იდეალისტურად, მაშინ ვიტყვით, რომ ჩვენ ვეგეტარიანელები არ ვართ და სისხლსაც დავღვრით. 1938 წელს მოსკოვში სახელმწიფო უშიშროების შეფის ეჟოვისათვის და მისი მოადგილის ლავრენტი ბერიასათვის გაგზავნილი წარდგინება სხვა პროფესორებთან ერთად მოხსენებულია უზნაძეც. უზნაძე დიმიტრი ნიკოლოზის ძე, TSU-ს პროფესორი, სოცფედერალისტების პარტიის ყოფილი წევრი, საქართველოს ფაშისტური იატაკქვეშეთის აქტიური მონაწილე. მთელი რიგი წლების განმავლობაში დაკავშირებული იყო გერმანიის და პოლონეთის დაზვერვასთან. 1927 წელს ლავრენტი ბერია წერს ასეთ რაღაცას, რომ თქვენ ყველა, ვისაც გაქვთ განათლება გერმანიაში მიღებული, გესტაპოს აგენტები ხართ. ეს ალბათ მიემართებოდა უზნაძესაც, რადგან ვიცით, რომ მას გერმანიაში ჰქონდა განათლება მიღებული. კარგია, რომ ესეთი მოტივირებულები ხართ. რომ იცოდეთ, ამ პერიოდში იგზავნება და კეთდება სია, სადაც წარდგენილია 121 ადამიანი დასაპატიმრებლად. ამ სიაში მეასე ადგილზე არის დიმიტრი უზნაძეც.
ეს 121 ადამიანი იყო ქართული მეცნიერების ელიტა იმ პერიოდისათვის, რომლებმაც სამომავლოდ შექმნეს თავიანთი ინსტიტუტები, სკოლები, მათი სახელები დღესდღეობით თბილისში ქვია ქუჩებს და ასე შემდეგ. არსებულ სიას დაემატა წარდგინება, სადაც ქართველი ჩეკისტები ლავრენტი ბერიას თხოვდნენ ივანე ჯავახიშვილისა და ქართული უნივერსიტეტის ფაშისტების საჩქაროდ დაპატიმრებას. მაშინ როგორ მოხდა, რომ რეპრესიებს გადაურჩნენ უნივერსიტეტის პროფესორები? ეს ცოტა რთული საკითხია და მოდი ამის შესახებ შემდგომ სემინარზე ვისაუბროთ. კარგით? თავისუფლები ხართ. დღეს ძალიან საინტერესო ინფორმაციები მივიღეს სემინარზე, თუმცა ერთი ამი მაინც გაუგებარიჩება ჩემთვის. თუ როგორ გადაურჩა უზნაძე რეპრესიებს. შემიძლია დავასახელო რამდენიმე ვარიანტი, მაგალითად იმდენად ძლიერი ფსიქოლოგი იყო, რომ ფლობდა საინტერესო ხრიკებს, ან მეორე უფრო მარტივი ვარიანტი, ყავდა ვინმე გავლენიანი მფარველი. იყო თუ არა უზნაძე რეპრესირებული, ფიზიკურად ის არ ყოფილა რეპრესირებული, მაგრამ უზნაძე იყო ის ადამიანი, რომელსაც მოუწია სამჯერ საკუთარი ნაწერების განადგურება საკუთარი ხელით. მან უბრალოდ დაწვა თავისი ნაწერები, როგორც ფაქტობრივი მასალა, იმისაც რომ ამაზე არავინ არ მოდავებოდა. და ძალიან ძნელია დამერწმუნეთ დაახლოებით 4 წლის განმავლობაში იცხოვრო მუდმივი ტერორის კვალობაზე, მაშინ როდესაც ახარა უნივერსიტეტის პროფესორი, პირველი ლაბორატორიის დამფუძნებელი, ექსპერიმენტული თუ ემპირიული კვლევების შემქმნელი და ასე შემდეგ. ბატონო რამაზ, აი ეს რვეული ლენინის ფოტოთი რა ხელნაწერია, რა ისტორიას ინახავს? კონსპექტები არის ფსიქოლოგიაში. უფრო ზუსტად პროგრამა ფსიქოლოგიისა, რუსულ ენაზე გაკეთებული ეთყობა ვიღაც ანგარიშის ჩასაბარებლად, მისი წვრილი ხელია და სიმბოლო იმდროინდელი პერიოდის ლენინის სურათის ქვეშ უწევდა ფსიქოლოგიის კეთება უმაზასაც. დასაწყისში მისი დაჭერის საკითხიც იდგა, ოღონდ შემთხვევით გადარჩა და ეხმარა ყოფილი მოწაფე. და როგორ დაიცვალა მერე უკვე შეუტიეს და შეუტიეს. და საკვირველი იცით რა არის? აი რანაირად გადარჩა ეს კაცი აი ამ რეპრესიებს. მაშინ როდესაც მისი წონა ადამიანები ძალიან ბევრი დაიღუპა საქართველოში. ძალიან ბევრი. ნუ და ეს კაცი გადარჩა, აი თქვენ რომ ბძანეთ რომ სიაშიც კი იყო ჩაწერილი, ხო? დასახრეთთა სიაში და გადარჩა. მაგრამ იცით რაშია საქმე? რეპრესია ფაქტიურად შეეხო მის თეორიას. 50 წელს უზნაძე გარდაიცვალა და 52 წელს უკვე ქართველების შეწყობით დაიბეჭდა წერილი, რომ იდეალისტური სკოლა არის ფსიქოლოგიისა საქართველოში და დაიწყო კომისიების ცვენა. ხან ქართველები მიდიოდნენ რუსეთში, ხან რუსები მოდიოდნენ და ბოლოში კი დაასკვნეს, რომ არ არის იდეალისტური სკოლა, ექსპერიმენტებმა გუშველა ზუსტად. თორე დახვრეტა შეიძლება ან გადარჩენილიყვნენ, ან მერე ეს ის დრო იყო. პირდაპირ მიუთითებდნენ, რომ ეს არის მავნე რაღაცა, რაც კეთდება საქართველოში, რაც კეთდება ფსიქოლოგიის ინსტიტუტში და მოკლედ ეს უნდა აღიკვეთოს და მაშინ აღკვეთა ნიშნავდა პირდაპირ მნიშვნელობით აღკვეთას. ანუ ასე ვთქვათ, ის ხალხი, რომელიც ამ თეორიას ასე ვთქვათ, აგრძელებდნენ და არ ვითარებდნენ, უნდა დახვრეტილიყო. ქართული ფსიქოლოგიის მხრიდან ძირითადი ასე ვთქვათ, თავდაცვის ასე ვთქვათ, სტრატეგია მდგომარეობდა იმაში, რომ აი ამ თეორიას აქვს პრაქტიკული გამოყენება. სადა დიაგნოსტიკური მნიშვნელობა აქვსო, უთხრეს. სულით დაავადებულ ადამიანებს სპეციფიური განწყობა აქვთ. იმდენად სპეციფიურია და იმდენად მუდმივად განმეორებადი, რომ ამას თუ ასეთი განწყობა აქვს, ეს შეიძლება მიუთითებდეს იმაზე, რომ ამ ადამიანს შეიძლება ჭირდეს რაღაც, ასე ვთქვათ, სულიერი აშლილობა.
იცით რა გააკეთეს? აი მამაჩემს, რომელიც პათოფსიქოლოგიის და მისი, ასე ვთქვათ, კვლევები იყო, ეს უთხრეს, წაიყვანეს ერთ-ერთ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, საერთოდ არ უნახავს ის ავადმყოფები, 7 კაცი დაუყენეს და მიცეს ბურთები ხელში, ანუ ფიქსირებული განწყობა, რითაც, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტები ტარდებოდა და აბა დაუსვი დიაგნოზიო უთხრეს. ეს არის იმდენად აბსურდული და იმდენად რაღაცა, აი, მაპატიეთ ამ სიტყვის და კრეტინული მოთხოვნა, რომ ადამიანმა, ასე ვთქვათ, ერთი ტესტით ადამიანს დიაგნოზი დაუსვას, მე არ ვიცი, მაგრამ იძულებული გახდა, რომ ეს გაეკეთებინა და საბედნიეროდ ყველა გაარტყა. ისინი უკვე დიაგნოზ დასმული, ასე ვთქვათ, ავადმყოფები იყვნენ. აი, ამ დონეზე უხდებოდათ თავის დაცვა ხალხს. როგორ ჩავატარო ის ექსპერიმენტი, აი ფიქსირებული განწყობის შემუშავებას, რომელიც ეხება უზნაძემ, რომელიც ჩაატარა? კი, ერთ-ერთი ვარიანტი, აი ეს კლასიკურს რო ეძახიან, კლასიკური ექსპერიმენტი ბურთებით. აი აქ წონაზეც არის, მაგრამ ძირითადად მოდი აი ამას გაჩვენებ, როგორ უნდა ჩატარდეს. ეს არის მაშ მოცულობით განსხვავებული, ზომით განსხვავებული ორი ბურთი, ეძლევა ცდის პირს ხელში და ინსტრუქცია აქვს შეადაროს ერთმანეთს. დიდი სად არის და პატარა სად არის. 15-ჯერ უნდა მივაწოდოთ ასე რიგრიგობით და ვთხოვოთ, რომ შეადაროს ყველა შემთხვევაში, აბა. და თვალები აქვს დახუჭული? თვალები აუცილებლად. მაშ ხომ ადარებ? კიდევ, ეხლა შენზეც ვატარებ ცდას. პატარაა ეს მარჯვენა. პატარაა. ორივე ბურთულო ტოლია. ტოლია ისა? კი, ტოლია. აბა კიდევ გავაგრძელოთ. კიდევ დიდია? კი. დიდია? აბა კიდევ? ტოლია. უკვე ტოლია. მაშ როგორც ხედავ, განწყობა შეგიმუშავდა, ილუზია არის, ეს არის ილუზია, იმიტომ რომ სინამდვილეში ორივე ბურთი ტოლია. და იმ შემთხვევაში მაგალითად თუ აი აქ მეჭირა დიდი და აქ პატარა და ტოლისას მომეჩვენა რომ ეს არის ისევ დიდი, ეს არის ასიმილაციური განწყობა. და პირიქით ის იქნება კონტრასტული განწყობა. ეს არის კონტრასტული ილუზია, უფრო ძლიერი ილუზია არის. ეხლა ამ შემთხვევაში შენ ჩამოგიყალიბდა ასიმილაციური განწყობა. გასაგებია. მთელი ფსიქიკური სისტემა მხოლოდ რაღაც ნაწილია ცნობიერი და დანარჩენი არ ცნობიერდება, ისე მუშაობს ეს უზარმაზარი ფსიქიკური სისტემაო. და ეს ფსიქიკური სისტემა რომ მუშაობს და რომ მთლიანობაში მას რაღაც მნიშვნელობა აქვს, მაგის ილუსტრაცია იყო მისი ექსპერიმენტები. მისი არცა ეს ფეხნერის ექსპერიმენტებია, უბრალოდ ამან თავისებური ინტერპრეტაცია რო გაუკეთა, მერე მთლიანად ჩაჯდა თეორიაში. ის ერთ სიტუაციაში აქცევს ადამიანს და ცხოველსაც და მერე ცვლის უცბად სიტუაციას. თუ კი ეს მთლიანი სისტემა ინერციის მქონეა, მაშინ სიტუაციის შეცვლისას სისტემამ უნდა განაგრძოს ძველი მოქმედება და ინერცია შეინარჩუნოს, რაც მოგცემს შეცდომას, ილუზიას და ასე შემდეგ. აი ამ ტიპის ექსპერიმენტი აწყო უზნაძემ და დაგვანახა, რომ ესე იგი ის მთლიანობა, რომელზედაც ის ლაპარაკობდა, ესეთი განწყობისეული, ანუ მთლიანი ფსიქიკური, სადაც ცნობიერება მხოლოდ პროდუქტია ამ სისტემისა და არა წამყვანი რგოლი, თუ კი მას უცბად შეუცვლი გარემოს, მთლიანი სისტემა აგრძელებს მოძრაობას, სხვა შორის ვუნც მიაჩნდა, რომ ძირითადი საქმე ფსიქოლოგიისა ცნობიერებაა. ეს ერთ-ერთი ჯიუტი მოწაფე გამოდგა დიმიტრი უზნაძე და შეატრიალა მთელი ბუნტისეული მიდგომა, ბევრი თვალსაზრისით. უწინარეს ყოვლისა ნათელი ხდება, რომ გარესინამდვილე ცოცხალ არსებაზე, როგორც ინდივიდზე, როგორც მოთხოვნილების სუბიექტზე ახდენს ზემოქმედებას, ესე იგი, ცოცხალი არსების არა რომელიმე ნაწილობრივ მომენტზე, მის რომელსამეც ძალაზიან ფუნქციაზე, არამედ მასზე, როგორც მთლიანზე, როგორც ინდივიდზე, როგორც მოთხოვნილების სუბიექტზე.
მასშტაბ სადამე ნათელი ხდება ისიც, რომ გარე სინამდვილის ზემოქმედების ეფექტი პირველ რიგში ცოცხალ არსებაში, როგორც მოთხოვნილების სუბიექტში, როგორც ინდივიდში იჩენს თავს და ესე იგი მხოლოდ მთლიანობითი ხასიათი შეიძლება იყოს. როგორც ნუცამ გითხრათ, მე ვიკვლევ ფსიქოლოგიური ექსპერიმენტების პრაქტიკულ შედეგებს და ამაში მჭირდება თქვენი დახმარება. კონკრეტულად აი აქ განთავსებული ნივთების დახმარებით, ან ასოციაციით, მინდა რომ დახატოთ მე პატრონის პორტრეტი. შეგიძლიათ მოხვიდეთ, აიღოთ ნივთები ასოციაციით, შეგიძლიათ დახატოთ, მაგრამ მთავარი არის ის, რომ თქვენს ნახატებში ჩანდეს მე პატრონის ხასიათის შტრიხები. ეს კუთხე ძალიან სახასიათო არის, ცოტა გეხმარებათ როგორც. კი, ეს. კი. საქართველოს მეცნიერებათა აკადემია შეიქმნა 1951 წლის თებერვალში. უზნაძე იყო იმ 16 დამფუძნებელ აკადემიკოს შორის და მაშინვე გაზაფხულზე ერთი თვის მერე გახსნა სექტორი ფსიქოლოგიისა. სექტორის შემადგენლობა იყო იმ ლაბორატორიის შემადგენლობა, რომელსაც უზნაძე ხელმძღვანელობდა წლების განმავლობაში უნივერსიტეტში. მთლიანი შემადგენლობით გადმოვიდა სექტორში ეს ლაბორატორია, ითვლიდა 23 წევრს. აი ეს ის ხალხი არის, ვინც იყო პირველი თაობის მოწაფეები, უზნაძის მიერ გაზრდილები. ეს იყო ხალხი, რომლებიც იყვნენ ერთგულები განწყობის თეორიის, რომლებიც იკვლევდნენ ექსპერიმენტულად განწყობის თეორიას, რომლებიც უზნაძესთან ერთად ავითარებდნენ ამ თეორიას. 53 წელს შუა ომის პერიოდში ეს სექტორი გადაკეთდა ფსიქოლოგიის ინსტიტუტად. ეს იყო პირველი აკადემიური ინსტიტუტი საბჭოთა კავშირში. და უნდა გითხრათ, რომ 30 წლის განმავლობაში იგი ერთადერთი იყო აკადემიის სისტემაში. მხოლოდ 70-იანების დასაწყისში მოსკოვში მოახერხეს გაეხსნათ აკადემიური ინსტიტუტი და ეს ორი ინსტიტუტი იყო ბოლომდე აკადემიური საბჭოთა კავშირში. წყალნი სწავლენ და წამოვლენ ქვიშანი დარჩებიან, განწყობის თეორია დარჩა საქართველოს. იმ იდეოლოგიურმა წნეხმა გადაიარა და დღეს მოსავლელია ეს თეორია უკვე საქართველოსგან, მაგრამ მომვლელი თითქმის აღარ არინა. ინსტიტუტი ფსიქოლოგიისა გადაიტანეს და ინსტიტუტი იყო ტრადიციულად ცენტრი განწყობის თეორიის კვლევის, გადაიტანეს ილიას უნივერსიტეტში. მერე ფინანსური საკითხების გამო ილიას უნივერსიტეტმა ყველა თანამშრომელი დაითხოვა. შემდეგ მოგვიანებით სხვა ახალი კადრები მიიყვანა, რომლებმაც ოფიციალურად განაცხადეს, რომ ისინი განწყობის ფსიქოლოგიაზე მუშაობას არ აპირებენ. ესე რომ უზნაძის ინსტიტუტი არსებობს, ოღონდ უზნაძის თეორიაზე მომუშავე ფსიქოლოგიური ცენტრი აღარ არსებობს. სწორედ ასე იქცევა ყოველი ადამიანი და კერძოდ თვითონ ხელოვანიც, როდესაც მას ესთეტიკური მოთხოვნილების დაკმაყოფილება სცადია. იგი მიდის სამხატვრო გალერეაში, რათა გამოჩენილ ხელოვანთა ჭეშმარიტად მხატვრული ნაწარმოებები განიცადოს. იგი ხელს კიდებს გოეთეს ან რუსთაველის ნაწარმოებს და არავითარ შემთხვევაში თვითონ არ იწყებს წინასწარ ხატვას ან ლექსისერას, რათა შემდეგ საკუთარი ნაწარმოების საშუალებით თავისი ესთეტიკური მოთხოვნილება დაიკმაყოფილოს. ხელოვნება არა ობიექტურად მოცემული საგნების შესატყვისი გამოხატულების მიზანს ემსახურება, არამედ თვითონ ხელოვანის ინტიმურ განწყობათა გამოხატვის მიზანს. ხელოვნება შინაგანის განსახიერების ფორმაა და ამიტომ იგი სინამდვილის ფოტოგრაფიულ რეპროდუქციას როდი იძლევა, არამედ სინამდვილის ახალ ფორმებს ქმნის, როგორც ხელოვანის პიროვნების განწყობათა ობიექტივაციას. მაგრამ თუ ხელოვნური ნაწარმოების შემოქმედის ინტიმურ განცდა და ობიექტივაცია, მაშინ იგი არსებული სინამდვილის გამდიდრებაა, ახალი სინამდვილის შემოქმედებაა. რადგან დაამთავრეთ უკვე ხატვა, შემიძლია უკვე გითხრათ იმ პიროვნების ვინაობა, ვინც დახატეთ. ნივთები ეკუთვნოდა დიმიტრი უზნაძეს და მე თვითონაც მაინტერესებს, რომ შევადაროთ. აქ მაქვს წამოღებული ფოტოები. შეგიძლიათ ნახოთ. მე მგონი ექსპერიმენტი გამოვიდა, გაამართლა და არ მეგონა ესე მარტივად თუ შეიძლებოდა ნივთებიდან, ნივთებისგან წამოსული ასოციაციებიდან თუ შეიძლებოდა ესეთი მსგავსი პორტრეტები შექმნილიყო.
ზოგადად ვფიქრობ, რომ როცა ესე ვთქვათ, ხედავ ადამიანი რა ნივთებს ატარებდა, რა ქონდა ესე ვთქვათ, ყოველდღიურ გამოყენებაში, ძალიან გეხმარება, რომ ზოგადი ხასიათი დაიჭირო და ყველაზე დიდი აქცენტი გავამახვილე გამოხედვაზე და ეს ოდნავ თუ დააკვირდებით, ოდნავ ასე ვთქვათ, აწეული ეს წარბები რაღაც უფრო მკაცრ გამომეტყველებას აძლევს პორტრეტს. ჩაფიქრებული სახე, მოაზროვნის და ფოტოშიც ხო რა თქმა უნდა ეს ხასიათის ეს თვისებაც ჩანს. ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ, ხო? რას ფიქრობთ? ჩემ შემთხვევაშიც მე ახალგაზრდა მყავს დახატული, აქ უფრო ხანში შესულია. ხასიათი გავს გონია რა, თვალები. მეც გონია რომ გამოხედვა. ნინომ როგორც აღნიშნა ჩანს რომ მოაზროვნე ადამიანის პორტრეტია. მე მგონი სამემ ძალიან კარგად გაართვით ამოცანას თავი და ძალიან საინტერესო შედეგები მივიღეთ. დიმიტრი უზნაძემ ლადო გუდიაშვილი მოიწვია ფსიქოლოგიის ინსტიტუტში, ლაბორატორიაში, პროფესორად და ჩაუტარა ექსპერიმენტები. კერძოდ, ის თხოვდა ლადო გუდიაშვილს დაეხატა უჩინარი ადამიანების სქემატური პორტრეტები, ამ ადამიანების მხოლოდ ხმის მოდულაციის საფუძველზე, ეს ერთი ექსპერიმენტი და მეორე, ის აჩვენებდა უცნობი ადამიანების მიერ დახატულ ნახატებს და მხოლოდ ამ ნახატების საფუძველზე თხოვდა გუდიაშვილს დაეხატა ამ ადამიანების პორტრეტები. და შემდეგ გუდიაშვილი იგონებდა, რომ მისმა ნახატებმა და პორტრეტებმა უცნაური სახით ზუსტად აირეკლა უჩინარი უცნობი ადამიანების სახის ნაკვთები. აი ამ შირმის უკან დადგება ადამიანი, რომელიც უზნაძე გუდიაშვილის ექსპერიმენტის მსგავსად წაიკითხავს პროზაულ ნაწყვეტს. თქვენი მიზანი არის აი ამ ნაწყვეტის წაკითხვის მიხედვით ადამიანის ხმის ტემბრის ინტონაციის გამოყენებით შექმნათ მისი ფსიქოლოგიური პორტრეტი. რაც შეეხება დიმიტრი უზნაძის პორტრეტს, მე იგი წინასწარ გავაფრთხილე. ეს ტრადიციული პორტრეტი არ იქნება. იქნებ ზუსტი მსგავსება ვერ იპოვოთ, მაგრამ ეს იქნება ჩემი თვალით დანახული თქვენი ზოგადი პორტრეტი მეთქი. ვიცი, ხელოვნების შეზღუდვა და მისი ერთ რომელიმე ფორმაში მოქცევა არ შეიძლებაო, მითხრა. სურათში შევიტანე ისეთი ელემენტები, რაც ტრადიციული იყო მისი ხასიათისა და ცხოვრებისათვის. ჩაცმულობა, წამოსასხამი, ხალათი. მთლიანობაში მხოლოდ სახე დარჩა რეალისტური, მაგრამ გარემო ალბათ არ უქმნიდა მას საერთო რეალისტურ ხასიათს, რის გამოც შეიქმნა სხვადასხვა აზრი. ზოგს მოსწონდა, ზოგს არა, უფრო არ მოსწონდათ, განსაკუთრებით მის ნათესავებს, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ მე პირადად კმაყოფილი ვიყავი. ასეთი რამ კი არც ისე ხშირად მემართება. ბოლოს ეს პორტრეტი ყველა მაღიარა. 1878 წელს საბჭოთა კავშირმა გადაწყვიტა, რომ ყველა რესურსი მსოფლიო მნიშვნელობის რაც ჰქონდა, მობილიზაცია გაეკეთებინა ამ ყველა რესურსისთვის და შეკამათებოდა დასავლეთს. ჩატარდა არაცნობიერის მსოფლიო სიმპოზიუმი საქართველოში. უზნაძის თეორიის არსებობის გამო, როგორც ქართული სკოლის გამო. და იმდროინდელი ვარსკვლავები, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიისა და ფიზიოლოგიის, ვინც ცნობიერებასთან არაცნობიერთან რამე კავშირში არიან, იყვნენ თბილისში. და ფაქტიურად ეს მოვლენა იყო იმის დაფასება და იმის გატანა კიდევ დასავლეთზე, რაზედაც იმუშავა უზნაძემ. ოღონდ პარადოქსია, რომ რისთვისაც სკოლის დახურვა უნდათ, შემდეგ ზუსტად იმავე მიზეზით სიმპოზიუმი ჩაატარეს და მთელი მსოფლიო მოიწვიეს. არა ნაკლები თუ არა მეტი დამსახურება ქართული სკოლისა მსოფლიო ფსიქოლოგიის წინაშე გამოჩნდა კონგრესზე მსოფლიო ფსიქოლოგიისა, რომელიც ჩატარდა ლაიფციგში ერთი წლის მერე ამ სიმპოზიუმიდან. ორი სიმპოზიუმი მიეძღვნა განწყობის ფსიქოლოგიას იმ კონგრესზე. რაც თავისთავად იმას გულისხმობდა, რომ ეს თემატიკა ფსიქოლოგიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოდ და ის რომ ორივე ამ სიმპოზიუმს ხელმძღვანელობდა ქართველი ფსიქოლოგები, ეს იმის გამოხატულებაა, რომ მსოფლიო ფსიქოლოგიამ ჩათვალა, რომ ამ სფეროში ქართველი ფსიქოლოგები ლიდერები იყვნენ მსოფლიო ფსიქოლოგიურ საზოგადოებაში. ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა
დიმიტრი უზნაძის შრომებს საზღვარგარეთ. მაგალითად, ჟან პიაჟე, რომელიც არასოდეს არავის არ პასუხობდა არც კრიტიკაზე, არც რეაქციას არ იძლეოდა არავის შრომებზე, მან სპეციალური გამოკვლევა მიუძღვნა და შრომას ერქვა უზნაძის ეფექტის შესახებ. დღეს ფსიქოლოგიაში, ზოგადად სოფლიოში არის თეორიული კრიზისი, ნამდვილად არის. და მე ვფიქრობ, რომ განწყობის ფსიქოლოგიის ეს თეორია არის ზუსტად ის წყარო, საიდანაც შესაძლებელია აი ამ კრიზისის დაძლევა. იმ შემთხვევაში თუ განვავითარებთ, ძალიან დიდი მეცნიერული პროდუქტის მოტანა შეუძლია. უზნაძე როგორც მკვლევარი სამი დარგის სათავესთან დგას საქართველოში. ეს არის პედაგოგიკა, ფილოსოფია და ფსიქოლოგია. როგორც მეცნიერების ორგანიზატორი ბევრი საქმეა გაკეთებული, მაგრამ ძირითადი მის დამსახურება არის სამეცნიერო სკოლა, რომელსაც უზნაძეს სკოლა ეწოდება. რამოდენიმე თაობის ქართული ფსიქოლოგი მოვაწეობდა იქ, მაგრამ გამოსარჩევი მაინც არის პირველი თაობა, წინვალე მეცნიერები, რომელთაც ყველას თავისი მიმართულება ჰქონდა კვლევისა, რომელიც როგორც წესი შეთანხმებული იყო ბატონ დიმიტრისთან. ესენი არიან უნივერსიტეტის ლიდერი რევაზ ნათაძე, ბატონი ვასო ფრანგიშვილი, ალექსანდრე ფრანგიშვილი, ჩვენ ბატონ ვასოს ვეძახდით, რომელიც უზნაძის ინსტიტუტს თაოსნობდა უზნაძის გარდაცვალების შემდეგ. ბატონი სოსო ბჟალავა, პათოფსიქოლოგიის მიმართულება, ქალბატონი დარეჯანი რამიშვილი, ფსიქოლინგვისტიკა, ეს ბატონი შალვა ჩხარტიშვილი გახლავთ, პედაგოგიური ფსიქოლოგიის მიმართულება, ვლადიმერ მიტონორაკიძე, პიროვნების ფსიქოლოგია, ბატონი შოთა ნადირაშვილი, რომელიც სოციალური ფსიქოლოგიის, საქართველოში სოციალური ფსიქოლოგიის სათავეებთან იდგა და ბევრი სხვა. ძლიერი ფსიქოლოგიური სკოლა ყოველთვის თავის ნაყოფს გამოიღებს ხოლმე. ამ ფსიქოლოგებს შეუძლიათ ბევრი კარგი საქმის კეთება მეცნიერებისთვის და საზოგადოებისთვის და ეს ყველაფერი ბატონი დიმიტრის წყალობით მოხდა. ბავშვის ფსიქოლოგია. განწყობის ფსიქოლოგია. ექსპერიმენტული პედაგოგიკის შესავალი. ზოგადი ფსიქოლოგია. განწყობის ფსიქოლოგიის ექსპერიმენტული საფუძვლები. ძილი და სიზმარი. ექსპერიმენტული ფსიქოლოგიის საფუძვლები. სახელდების ფსიქოლოგიური საკითხები. პროფესიების ფსიქოლოგიის აქტუალური ამოცანებისა და თეორიული საკითხების შესახებ. ცნების შემუშავება სკოლის წინარე ასაკში. ომის ფილოსოფია. მნიშვნელობის წვდომის პრობლემისათვის. მოძრაობის ისწრაფის ილუზია.